შეუძლებელია იყოს ქვეყანა დამოუკიდებელი, თავისუფალი, სადაც თითოეული ადამიანის უფლება იქნება დაცული, თუ იმ ქვეყანაში მედიას აქვს პრობლემა. დღეს დამოუკიდებელი მედია, დამოუკიდებელი ჟურნალისტები პირდაპირ მნიშვნელობით სიცოცხლესა და ჯანმრთელობის ფასად ასრულებენ თავიანთ მოვალეობას და არ ღალატობენ ქვეყანას, არ ღალატობენ თავის პროფესიას. თუ მედიის ხმა გაჩუმდება, დადუმდება მოქალაქეების ხმა. მედია არის ყველას, მედია არის სარკე, რომელიც გაძლევს საშუალებას გაიგო ამ ქვეყანაში რა ხდება. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორც ნებისმიერ ქვეყანაში, მაგრამ ჩვენს რეალობაში, ჩვენი ქვეყნისთვის დამოუკიდებელ მედიას. ამიტომ სოლიდარობა, პატივისცემა და დიდი მადლობა იმ საქმისთვის, რასაც აკეთებენ და ისტორიულს ამ მნიშვნელოვან პროცესის დროს როგორც პროფესიულად, ასევე პიროვნულად ისტორიის ორ მხარეს დგან. ძალიან ბევრი ფაქტი, რომელიც მნიშვნელოვანია ჯანსაღი საზოგადოებისთვის, რომ ადამიანებმა სწორი არჩევანი გააკეთონ, ზუსტად მედია არის ის ინსტრუმენტი, რომლის საშუალებითაც ეს ადამიანები ამ ინფორმაციას იღებენ და ვერ წარმომიდგენია რომელიმე რაღაც დემოკრატიული საზოგადოება, რომელსაც ვთქვათ ეს რაღაცა ერთი მნიშვნელოვანი რგოლი აკლია. რა თქმა უნდა, აქ არის ძალიან დიდი ზეწოლა, ძალიან დიდი მუქარა ამ კანონებით, მაგრამ ჩვენ ვაპირებთ ბოლომდე ბრძოლას.